რუსთავი ორს სრულიად საქართველოს მინდა მიულოცა ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილება. დღეს ევროპულმა მოსამართლემ გადაარჩინა სიტყვის თავისუფლება, გადაარჩინა რუსთავი ორი და ეს არის ჩვენი დიდი გამარჯობა და დღევანდელი დღე ნიშნავს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დასასრულს საქართველოში. ჩვენ დავიწყეთ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დემონტაჟს, თითოეულ რუსთავი ორს ნამდვილად გმირებს ულოცავ ამ დიდ გამარჯობას, ამ დიდ მოწვევას და წინ კიდევ ბევრი გველოდება გამარჯვებები და დარწმუნებული ვარო, ევროპული სასამართლო მხოლოდ და მხოლოდ საუკეთესო განაჩენს გამოიტანს ქართველი ხალხისა და რუსთავი ორისთვის. ჩვენ მოვედით რუსთავი ორის ხარდასაჭერად, ჩვენ მხარს უჭერთ რუსთავი ორზე სოლიდარობის იყოს სიტყვის თავისუფლებას. ჩვენ აუცილებლად დავიცავთ რუსთავი ორს და სიტყვის თავისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ეს უმთავრესი პირობაა. ამიტომ ყველას მოუწოდებთ 14-ში შემოგვიერთდნენ და ერთად დავიცვათ რუსთავი ორი და თავისუფლების სიტყვის თავისუფლება. გუშინდელი ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებამ ცხადყო, რომ მთელი მსოფლიო არის სიტყვის თავისუფლების ადარაჯოზე საქართველოში და დიქტატორ ივანიშვილის წინააღმდეგ. ბოლო სიტყვა ქართულ ერზე არის, რომელიც აუცილებლად დაამთავრებს ივანიშვილის ამ დიქტატორულ მართველობას საქართველოში.